სმერი 1. ნაწილი პირველი. თავი მერვე. გრძნობათავ ორგანოების გრძნობელობის ამაღლების დამატებਿਤ მეთოდები. მიუღებად გავარჯიშებული სმერის მხედველობისა და კონოსვისა, საველემზويرავი და კონტრმზويرავი, რომელიც ბუნებრივი პირობებში ან ჩასაბარებული ატარებს ოპერატულ ზებნას, აუჩილებლად იყენებს ნერვული სისტემის აქტივიზაციის დამატებਿਤ ხერხებს, რომლებიც ამძაფრებენ აღქმას. ცნობილია რომ შაქარი ენერგეტული ნიუტიერება რომლებიც საჭიროა გულის ტვინისა და მთელი ნერვული სისტემის სამუშაოდ და გამომდინარე აქედან გრძნობათა ორგანოების სამუშაოდ, რომლებიც ერთგვარად ტვინის ფრაგმენტებს წარმოადგენენ. შემჩნეულია, რომ ის ქვეშდადებული შაკრისნატეхин კვეთრა დაძლიერებს ღამის ხედვის ეფექტურობას, სმენისა და ყნოსვის სიმახვილეს. ამის გამო მის დროინდელი კონტრმზერაოები ცდილობდნენ ყოველდღიურ ცხოვრებაში არ გამოიყენებინათ ჩაკარი და ეჩვდნენ იმუშავათ მხოლოდძლიათლიერად ნავარჯიშები გრძნობათა ორგანოებით. აღქმის სისტემები, რომლებიც მшерკვე ბაზა იყო გაწრფნული, საპასუხო ბიზგებლო მომენტებში იღებდნენ ძლავარ энерგეტიკულ ბიძგს ჩაკრის მიღებისგან, რაც მკვეთრად ზრდიდა მათი მუშაობის ეფექტურობას. ღამის ხედვის სმენისა და ყნოსვის სიმახვილე ზოგადად, გრძნობელობა საძლიერებს ტკביל მჟავი აბების ღეჭვა. მჟაბე გემო მოქმედებს როგორც ნერვული სისტემის გამღიზიანებელი, ტკბილი კი როგორც energetikuli მასალა. ਖੇਦਵਲობის სიმახਵਲੇ ძროებით აძლიერებს ਕੋਫეინისა და ਕੋლას გაკლის préparationsები. ღამის ਖੇਦვა, სმენა, ინტუიცია და საფრთხო ექსტრასენსორიკა 25-30%-ით მატულობს. ეს ეფექტი ピქსაღწევს მიღებიდან 30-60 წუთში და გრძელდება ერთნახევარი 2 საათი. კოლოსალური, მაგრამ ბარბაროსული ეფექტი მიიღწევა ეფედრენის ტაბლეტების მიღებით. ამ დროს მძაფრდება ყოლაღძნობა და დაუჯერებლად იზრდება შრომისუნარიანობა. მაგრამ სამწუხაროდ ეს ხდება ორგანიზმის შინაგანი რეზერვების მობილიზაციის ხარჯზე. შედაოდ კი პრეპარატის ზემოქმედების შეწყვეტის შემდეგ ვითარდება ნერვული გამოფიტვა და ძალების სრული დაკარგვა. ამასთან ეფეთრინის наркоτικის მსგავსად ახასიათებს შეჩώვა. შედარებით მარტივი და ხელმისაწვდომი ხერხებიდან პრაქტიკაში იყენებენ შაკრისა და ჩაის ფოთლის 1 წიკვის ღეჭვას. ჩაის შემავალი ტეინი მოქმედებს მათონიზირებლად. შაქარი კი როგორც ენერგიის წყარო ეს ხერხიც მნიშვნელოვნად ზრდის ღામით მხედრულობის სიმახველეს და რამდენჯერმე ამცირეს ციბნელესთან ადაპტაციისათვის საჭირო დროს. თკვილი чайის ღეჭვისას მნიშვნელოვნად იზრდება ადამიანის energetikuli პოტენციალი. იგივე ეფექტი მიიღწევა ძალზე მარტივი პროცედურით: ცივი წყლით შუბლის, საფეთქლების, ყელისა და კეფის დაზელვით. ღામით ხედვის სიმახველებ ზე მოქმედებს ტვინის ჟანგბადით მომარაგება. ღрмасунთქვა 10-12 წუთი ჟანგბადის ამატებითი ნაკადი ააქტიურებს სისხლის მიმოქცევას და ახდენს ადამიანის ნერვულ ფიზიოლოგიური ტონუსის სტიმულირებას. ღამის შეძვა מחולდება ჯდომის დროს, რათும் ხდება ასე არავინ იცის, მაგრამ ეს მეთოდი გამოცდილია და ეფექტური. რაც შეეხება სმენას, ის მაქსიმალურად მუშაობს, როდესაც ადამიანი მშვიდ მდგომარეობაშია. ღელვა, შიში, რიცხვა მყისიერად ამკვეტრ და აქვეითებს სმენის სიმახვილეს. сменит бизнес мимართულების განსაცვრო ბევრად უფრო ზუსტია მუცელზე წოლისას ვიდრე ზურგზე დაიმახსოვრეთ მიزان მიმართული ყურადღება ერთნახევარ ჟერ ორ ჟერ ზრდის ღამის ხედვისა და სმენის მგრძნობელობას მაგრამ ამ პოსტულატის წარმატება მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული იმ ადამიანების ღამის ხედვის დიაპაზონი რომლებიც ამ სახელმძღვანელოში მოცემული მეთოდიკით ვარჯიშობენ რეფлекსურად დაინაცვლებს ინფრაწითელი სპექტრის მხარეს და מחולდება მათი შინაგანი ღამის ცმენაც ადამიანის სმენის აპარატი, რომელიც სტრუქტურულად ელექტრონული ტალღის გამtrasmogo gogoneps, იწღებს გარესამყარო სხვადასხვა სიხშირის გამოსხივების აღქმას. შინაგანი რეზერვების გამოვლენასა და მობილიზაციას ხელს უწყობს საკუთრივ ადამიანის ნერვული ენერგიის მაღალი დონე. ამიტომ რეალური ომისო მკაცრ პირობებში მზვერაობი და კონტრმზვერაობი ცდილობდნენ აუცლებლობის გარაში არ შესულიყვნენ სექსუალურ კონტაქტში, განსხოებით სხვა სახის ჯარების წარმომადგენლებისგან. რათა შეენარჩუნებინათ energetikuli potentsiali smerchis operativuli mushakis atvis homqoveli gamlili dge saumari ortabrzola iqo garda amisa magali energetikuli done uprometa damagleb srolis efekturobas gansakutlebit pistoletidan mishterebi da khangrzlevat sibnanalashi qureba ar ari sajiro rata ar gada ighalos mkhedoloba rekomendebulia periodulad 15 tsamis tvolebis dakhujva aseti khan mokle dasveneba so gikhsnit gadagliskan ჩასაფარებაში ყფრინსაც და ღამით ზებნისას არაფერი მოქმედებს ისე უარყოფითად როგორც დაეჭובה. დაეჭובה იწვევს აკუიატებას და ადამიანს მცდარ გზაზე აყენებს. დაიმახსოვრეთ, ოპერატიულ საძიებო ღონისძიებებში სრულად უნდა უკუაგდოთ ეჭი და მაქსიმალურად დაذابოთ ყურადღება. ღამით arasodes უყურეთ კოცონს და სინათლის შევამკვეთრ წყaros. ასეთ დროს ღამის შეხedown მკვეთრად ჩhlungდება და მისი აღდგენისათვის ძרוა საჭირო. მაგრამ თუ აუცილებელია ცეცხლის სამკვირტის ინატლის რაიონში მოვლენებზე დაквиრება, ეს ხდება რაიმერიდი ღელის ნახვრეტში გახეთვის საშუალებით. იგივე მეთოდი გამოიყენება მზის საწინააღმდეგო სქერი სასან ზამთარში, მزيد განათებული თოლის ფონზე რაიმე საგანზე დაквиრობისას. ამასთანავე ღელის ნახვრეტები სათვალის ლინზების მსგავსად უფრო ამკვეთრებენ გამოსახულებას. து საჭიროა განათებული ადგილიდან सिბნელში შესვლა საჭიროა წინასარ 20-30 წამით და ხუჭოთ ერთი თვალი უფრო ადვილია सिბნელში მუშაობა ერთი सिბნელეთთან ადაპტირებული თვალით ასევე მოიხედეთ सिბნელი და sinarთელიში გასვლის დროსაც დღეში მუშაობისას კარგია ისწავლოთ ბუნებრივი ხმაურის გარჩევა ხელოვნური საგან გაითვალისწინეთ რომ მხოლოდ და ნავარჯიშები ადამიანები დღეში ხარიის დროს გადაადგილდებიან გასაკუთრებით ძლიერი დაბერვისას რაც ფარაოს ნაბიჯების ხმას ქარის დროストოტების რხევა ნიღბავს კომოფლიაში ჩაცმული ადამიანის სიარულისგან გამოწვეულ ტოტების რხევას ანუ მთლიანად ადამიანს რომელიც ტოტების რხევის ტაქტში მოძრაობს პატარა მკვეთრი ნახტომებით დაიმახსოვრეთ ტყე ამშვიდებს ადუნებს ყურაღების კონტროლს და აქვეითებს სიფთხილეს ტყეში ყურაღებას ნუ შეაჩერებთ ახლოს მდებარე ხეებს და ბუჩქებს უნდა იყოთ იმის ისიikit რაც gars გაკრავთ ხეებს ბარდებსა და ფოთლებ შორის სივრცეში წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ რეალური საფრთხის წინაშე აღმოჩნდებით. წqxი კარგი სმენადობა, მაგრამ ხშირად ხმარცლდება ექოსახით, რითიც ქმნის ძრ წარმოქმენას ბგერის მიმართულებისა და ბგერის წრაფოვდენობის შესახებ. იმისათვის რომ თავი აიცილოთ შეცდომა, გამოიყენეთ ასეთი ხერხი. წამყონყურზე რუპორივით მოიფარეთ ორივე ხელისგული. ეს აუმჯობესებს ბგერის ამოცნობას და მისი მიმართულების განსაზღვრას. Nislshi Haeris Magalitianobisa samts'umis mere zamtarshi ukharo ghameshi bgera upro uket da shoros vltsreldeba magram nislshi mruddeba bgeris mimartuleba bgeris uket aghkmisatvis sheidzleba gamoiqanot shemdegi damatebiti kharxebi uziro botli vitrobolodan miibjinet qurze mitsashi artsise grmad chaarjots jaris katsis nichapi da quri miabjinet nichabis tars mitsis tsorze da pirze dadet mishrali pitsari da dadet quri ნახევრად წყლიცავს ე ბოთლი ან ჯარის კაცის მათ არა ნახევრად ჩააფლეთ მიწაში და ბოთლის ყელს მიადეთ ყური თუ გაქვთ რეზინის მილი მიסי ერთი ბოლო ჩაყავით ბოთლში მეორე კი მიდანად ყურთან შეგიძლიათ წყლიანი ბოთლი ნახეროთ ჩაფლოთ გუბეში ეს უფრო მედათ ეფექტურია ამოთხარეთ 40x30 30 სმ-ზე გადააფредゼვიდან ლაბადა караვი გვერდებიდან დაამაგрет მიწის მიყრით მიაყuradaт წარმოქმნილ მემბრანას. ყველაზე მოჩამათვრილი მეთოდი ძალზე ეფექტურად გამოიყენება ჩასაფრებაში ყოფნის დროს. მოცინააღდეგის ნაბიჯის ხმა და ნებისმიერ ტრანსპორტის მოძრაობა ისმის მკვეთრად და შორი მანძილიდან. არსებობს საგრძნობი ფსიქოფიზიოლოგიური დამხმარე მეთოდები, რომლებიც აქტიურებენ ახქმის მექანიზმებს. ყნოსვასთან მუშაობისას ყურადღება გადაიტანეთ ხვირის ფუძეზე და ეგზემთიკი ღрма შესუნთქვისას. ამ დროს მოკვეთრად უნდა წარმოედგინოთ ლურჯი ფერი. შეხების გრძნობასთან მუშაობისას ყურადღება გადაიტანეთ ჭიფზე. შეიგძენით ფიზიკურად შესაძგელი და წარმოედგინეთ ინდიგოს. მოლურჯო მოიის პროფერი. სმენასთან მუშაობის დროს შეიგძენით ხორხი და გული და მკვეთრად წარმოედგინეთ მწვანე ფერი. ღამის ხედოზე მუშაობისას შეიგძენთ ყუჭი და თითის ბალიშები ხელფეხზე. წარმოედგინეთ წითელი ფერი. წუდი ხილოვדותის პირობებში კანკუნთოვას ა orientation-ის შეგრძნებით, შეგრძნეთ კეფის შევინთა და ქვედა ნაწილები. კვეთრად წარმოიდგინეთ ნარინჯისფერი. ზემოთ აღწერილი დამხმარე მეთოდები ინდივიდუალურია. ისინი ძალზე ეფექტურად მუშაობენ, მაგრამ სამწუხაროდ ყველასთან არა. თავი მეცხრე, საბრძოლო შეგრძნება და ფსიქოტექნიკა და საბრძოლო ექსტრასენსორიკა. განახულებული გრძნობათა ორგანოები. ეს შეიძლება არ არის მხეცური ალღო. ზემ მოთხზწერილი მარტი ვივარჟიშების საშვალებით გამახულებული სმენა, მხედველობა, ყნოსვა, შინაგან და გარეგანი შეხედების გრძნობა და შეიძლება ის დაგვარად დაგურებულობა შეიძლება და უნდა გადაიყვანოთ შინაგან შეგრძნებათა სფეროში. მხატვური ალღოს პრაქტიკისადმი სერიოზული მიდგომის შემთხვევაში შეგრძნებების ძალზე სწრაფად ჩნდება. მეთადინობის პრინციპი იგივეა. დილით გამოირთვება აღქმის გაზრდული სისტემები, ორგანიზმის შინაგანად განეწყობა აღქმის აუツლებელი სისტემის მუშაობისადმი და მასთან დაკავშირებული შინაგანი შეგრძნებებისადმი. ეს შინაგანი შეგრძნებების სპეციფიურია, თითოეული ადამიანისათვის ცალცალკე. ვარჯიშების ამ ეტაპზე აღქმის ყველა სისტემაზე მორიგეობით მუშაობისას საჭიროა შინაგანი მობილიზება. ძალისხმევით უნდა მოიშოროთ თავიდან იმ მომენტში თქვენთვის არასაჭირო შეგრძნებები. უნდა დაតავოთ და რეალურად გამოუკეთოთ ის შეგრძნებები, რომლებიც თქვენ გჭირდებათ. სხვადასხვა ფილოსოფიური სწავლებების სამძლო ასპექტებში შეგრძნება საღიარებდნენ შემეცნების ერთადერთ საიმედო წყაროს, რომელიც არ ეთქვება შესაძლებელი ადგილი კონდეს ოპტიკური ილუზიას ან სმენით ჰალუציნაციას, მაგრამ შინაგანი შეგრძნება, რომელიც გაწირნილია აღზნების საკუთარ პირველ წყაროზე, საფთხეზე, ან მოლენთა კომპლექსზე და დაკავშირებულია ამ წყაროსთან, არასოდეს მოგატყუებთ. შეგრძნება ძალზე ობიექტურია. გამოთქმა არ უჯერებს აკუთარ თვალებს, სწორედ აქედან მოდის. აღიქვთი შეგრძნებები, რომლებიც კონკრეტულ შემთხვევასთან და მოქმედებასთან არის კავშირში. გაიყოლეთ ეს შეგრძნებები, რაც განიცადეთ. განიცადეთ იგივე ემოციები და შეგრძნებები, მაგრამ სხვა პრაქტიკულ ოპერობებში და შეადარეთ ისინი. მეტნაკლებად მმუდმივი პრაქტიკის შემთხვევაში თქვენ იგრძნობთ, რომ ინტუიცია შედარებითია. გრძნობები და შეგრძნებები კი აბსოლუტური. დაიმახსოვრეთ გწნობები არ ეთყუებიან. ტყუილი იბადება ლოგიკაში დაეჭובით. ექსტრემალურ პირობებში ოპერატიული მუშაკის მუშაობისათვის აუცილებელია დაკვირვობლობის მაღალი დონე. დაკვირვობლობის გამოამუშავების დროს სასარგებლოა ისწავლოთ, რომ ერთდროულად აღიქვათ რა შეიძლება მეტი ერთმანეთთან დაკავშირებული მომენტები და გადაიყოთ ისინი შეგრძნებათა სიფრთხეში. ნებისმიერი ინფორმაცია უნდა შეგძნოთ ფიზიკურად. ამის გარში გაგიჭირდებათ საფუძვლით არებაში. ასე თუ არჩიშებ ზე უკეთესია არა უბრალოდ აგიქვათ რაიმე საგანიან მოვლენა არამედ ასრობრიواد მიაკეროთ მას გამოკვეთილი სახე ფერი და სუნიც კი რაც პრომასახერხებელია კონკრეტული ინდივიდისთვის და ასეთ კავშირში დაიმახსოვრეთ ნებისმიერი ვიზუალური გამოსახულება უნდა გადაიყვანოთ ასოციაციური შეგრძნებების სიფრთხეში ეს ხერხი მნიშვნელოვნად ზრდის დამახსოვრების ეფექტს ზstd tassevenda moigtsat sivtsits shegrdnebebeze bneli kuntovani maghsaurobis qnosvis shekhapis grzdabaze mushaobisas arsebobs psikhologiyuri paradoksi tsudi da arasasurveli informatsia tsnobierebamde upro guienagtsvs vidre kargi informatsia psikhieul mdgomareopazi damokidebulebi tuarqopit informatsia sheidzleba saertot damokhrujdes asetsave informatsiazze gavardjishebuli shegrizlema ki mashinoe shegatqobinebt ami shesasaxeb upro medits იგი مقისერად ჩართავს თავდაცვის რეფლექსებს. რაც ეხება საბრძო ექსტრასენსორიკას. როგორც ცნობილია, ფერი, შუქი, ультраისფერი, ინფრაწითელი და კოსმოსური გამოსხივებები ეს ყველაფერია ენერგეტიკის სახე-სხოვობაა. ყველა შინაური და გარეული ცხოველი ისევე გრძნობს ამ გამოსხივებას, როგორც ჩვენ აღვიქომთ შუქსა და ბგერას. დაღლების და კატების პატრონები მუდმივად აქცევენ ყურადღებას, როგორი გზნობენ მათი ცხოველები გარესამყარო ატმოსფერო, ტექტონიკურ და სხვა ყორცვლლებებს. ასევე, როგორი გზნობენ პატრონის სურვილებს. ეს ყოველაფერი ბუნებრივი და ნორმალურია ცხოცხალი არსებებისათვის. და რაც უფრო პრიმიტიულია ორგანიზმი, და რაც უფრო დაბალია მისი ინტელექტის დონე, მით უფრო უკეთ გამოსდის ეს. психиеврик толтаხედит ганоуיתარებელი ორგანიზმები ცხოვრობენ პირველყოფილ ინბრძნობელობით და მასთან პირდაპირ დაკავშირებული სასოციოცხოვრო რეფლექსებით одесгац ყოველივი ამის ახკ ადამიანსაც შეეძლო რადგან მის სული დაკავშირებულია ღmertისmier ბოძებულ პირველყოფილ ინსტინქტებთან პირველყოფილ ფსიქოენერგეტიკის სტერტობლიობასთან რომელიც სოციალურ ორგანიზმებს გააჩნიათ რადგან ისინი გადარჩნენ და მოიქმნენ შეთამამავლობა ადამიანებსაც ახოვებს გარჩნია სპეციფიური გამოсخيება, ეგრეთ წოდებული კიर्ლიანის ეფექტი, მაგრამ ასეთი გამოсخيების სპექტრი, რომელიც გამოდის ადამიანისგან, დამახასიათებელია მხოლოდ ადამიანებისათვის. ადამიანის გასვლილი ხელისგულიდან გამოდის infraziteli გამოсخيება, რომელსაც აღნუსხავენ ხელსაწყობები და დღემდეა უხსნელი ბიოენერგეტიკა. ასევე შეუძლია ხელისგულს იმუშაოს მიღებაზე, ამას კარგად ამოჩნევენ მასაჟისტები. ადამიანის ტვინი და მთელი მისი ორგანიზმი ბიოენერგეტიკულ რხევათა გენერატორია. თვალები ნერულ ფსიქოლოგიური ენერგიის საкомоძლიერი გამომსخيებელია. პირი წარმოადგენს energetikul sistemas, რომელიც მუშაობს როგორც მიღებაზე, ისე გადაცემაზე. ძლიერი ემოციები, სიძგულვილი, ან წინასასტარტო გაშმაგება, ასევე მიزانმიმართული ყურადღება, ტვინის ანალიტიკური დაძაბვა ქმნის საкомоძს შესაგზნוב. გარეთ გამომავალ ბიოენერგეტიკულ დონეებს შეში ბიოენერგეტიკის უმართავი გაჟონვა, სხვის შის გრძნობერგველები, სვიგენები, მტაცებელი ცხოველები და ფსიქოკინესთეზიური პირები, რომლებიც ქვეცნობიერად იყებებებიან მუქთა ბიოენერგეტიკით. ყოველივე ზემოთ აღწერილი საიდუმლო საერთ წარმოადგენენ და smerშისა და NKVD-ს ოპერატიული შემადგენლობისათვის, ვისაც საქმე ჰქონია ძველი ფორმაციის ოპერ მუშაკთან. ის ამჩნევდა, რომ ისინი არასდროს ბრაზობდნენ, არ აღშფოთდებოდნენ, თაროგორც არეშინოდათ. ეს იყო პროფესიული ჩვევა. და ახშポットნენ, ბრაზობნენ და ეშნოლეთ. უხვად გაავრცელონ ექსტრასენსორული ინფორმაცია. შენ მხოლოდ დაიჭირე, აღნूस ხე და გაანალიზე. სხვათა შორის, განრისხებულ მომგვარეობაში ადამიანები ძალზე თუდად ისვრის. მას ყურადღება მომulduნებული აქვს. ეს კი სადეც ხლე კონტაქტში ძალზე მნიშვნელოვანია. ყველა ჩვენგანს შეუძლია შეიგრძნოს ფისი მზერა კეფითან ზურგით. ვარჯიშის garaშეც კი. მიადევნე თვალი ლამას ქალს, იიამას იგრძნობს და შემოbrunდება. ხოლუშინაგანი და გარეთ გამოუტანેલી ძლიერი ემოციები განრისხნება. ფარული აგრესია, ასევე ტვინის ტაქტიკური წინაასტარტო მუშაობა იძლევა ბიოგამოსხიობი ძალზე ძლიერ დაძაბულობას. ნავარჯიშები კონტრომზერავი ამგვარ რამეს გზნობს მთელი ორგანიზმით, რადგან მთელი ნერვული სისტემა თავისებური რეზონანსული კონტურია. არსებობს დრომდე აუხსნელი, გარემოში არსებულ სოციალურ არსებასთან კონტაქტის ეფექტი ბიოენერგეტიკის შინაგან სიღრმისეულ დონეებზე. ეგრეთწოდებული ფსიენერგეტიკული უნარი, რომელიც შეიძლება აღარჩეული და განავითარო. დედამიწის ყოვასოცხალ არსებებს გააჩნია ერთიანი ბიოლოგიური კოდი. ბიოველის დონეზე მიმდინარეობს მუდმივი ურთიერთკავება საოცხალო ორგანიზმებსა და გარესამყაროს შორის. არსებობს ენერგეტიკის მრავალი აღქმნელი სახეობა, რომლებსაც აგიქვამს ადამიანის ორგანიზმის ნაწილები. საბრძოლო ექსტრასენსორიკაში ნავარჯი შევა ადამიანს ან მას, ვისაც ესთვისება ბუნებრივია და აქვს ყოველზე კარგი სიგნალიზატორები, აგვთგული და ღუიზლი. მაგრამ შემჩნეულია, რომ განხილშებული ადამიანები, რომლებიც პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობებით კარგავენ გულს, იმავლად ყარგავენ საფბძლო ექსტრასენსორიკის უნარსაც, ასევე საფბძლო და ყოფითი ინტუიციის უნარს. ამიტომ ხანდაზმული ოპერმუშაკები პირწმინდათი შორებდნენ ყველანაირ ნეგატიურ ინფორმაციას სამსახურშით და პირად ცხოვრებაშით, რითიც სოჯი რაცო ფევდნენ ხანმძღნელობასაც და შინაურებსაც. როგორც უკვე ითქვა, ადამიანის ყური წაგავს მიკროტალღურმა ადამიანის ყური წაგავს მიკროტალღურ გამტარს რომელიც ცნობილია რადიოლოგიკატორის სპეციალისტებისათვის მასუნარი აქვს ელექტრომაგნიტური ხვევები გარდაქმნა აკუსტიკურ რხევებად ამასთან მიღებული გამოსხიობის დიაპაზონი უფრო ფართოა ვიდრე ჩვეულებრივი ფგერითი დიაპაზონი დიდი ხანია შემოჩნეულია რომ ასეთ ინფორმაციას უკეთ აღიქვამენ ისინი ვინც ატარებს თავზე ლითონის რაიმე საგანს Сибнелеში შეესრულა ჩივარჟის საцоცხალი ბიზნესმიმართულებას ბევრად უფრო ეფექტურად განსაზღვროს მსროლელი, რომელსაც ხელში პისტოლეტი უჭირავს, ვიდრე მსროლელი პისტოლეტის გარეშე. ღამის ხედვაზე გულმოდგინე ვარჟიშის ძროს ადრეთ გვიან ვითარდება პარანორმალური ხედვა, რომელიც საფარტოებს ელექტრომაგნიტური ტალღების სპექტრის აღქმის დიაპაზონს, ბიოლოგიური გამოცხიობების მიმართულებით. ომის დროს სმერშისო პერმუშაკების სიბნელეში ერთმანეთისგან ასხვავებდნენ ადამიანსა და თビლსაგანს. ნებისმიერი ვარჯიშები გამოტიშული მხედველობით თხისითა და ღამით ძალზე სトラфа დავითარებენ საბრძოლო ექსტრასენსორიკას. მხედველობის გამორთვისას ადამიანში straфа პროგრესირებს დროსა და სივრცეში ორიენტირების უნარი, თანამშრომლოს რომელიც მუდმივად ვარჯიშებს ახქმის ორგანოებს, მათი გამახვილების შედეგად და მასთან დაკავშირებული ნერვული სისტემის განვითარების შედეგად ადრე თუ გვიან უჩნდებათ ექსტრასენსორული ახქმა. ადამიანებს რომლებიც მოდივად მუშაობენ ენავარძიშევ შეგრძნებებдзе არ შეუძლიათ არიგზონ ელექტროული მაგნიტური ინფრაწითელი ბიოლოგიური და სხვა სახის გამოსხივებები ასebe უმცირესი თხილებების ზოგად ფსიქოენერგეტიკულ ატმოსფეროში ასეთ უისე გრძნობათა ორგანოების შესაძლებლობების ამაღლება ხელმისაწვდომი გზა ექსტრასენსორიკისაკენ ვარძიშები ბიოველის ახკმაზე უნジョბესე ჩატარდეს ბუნებაში სადაც არ არის ელექტრონული და მაგნიტური ველები ასეთი ვარძიშები მისაღებია მხოლოდ მას შემდეგ, რაც გამახულებულია სмена, ყნოსვა, შეხება და ღამის ხედვა. ვარძიშის პრინციპი იგივეა: გამოთიშეთ ახმის ორგანოები და დაიჭიროთ სრული ბიოველის ხეულიც მთელი კონდურით, უმოძიებია წელზევით შეშროლმა. ეს ვარძიშები წაგავს შეხებით ტემპერატურული მკვდნობელობის დამოშავების ვარძიშებს. وارچ شیشه ده گات تاندا تنوبیت آدمیانی آرامارتو შეიგრძნობს სხვა ადამიანისი ქარსებობას არამედ დღემდე მეცნიერების მიერა უხსნელი ხერხით შედის მის საინფორმაციო ველიში გამახვილებული აღქმით შესაძლოა ვერ გაშიფრო მოწინააღმდეგის აზრები მაგრამაშკარა აგრესიული განზრახვა energetiki საკმაოდ დიდი ამოფრქვებაა მისატვის რომ იგი არ შეიგრძნოთ